Дајте ме твела. Тоа рансамбл чије ќе дебат ер тимот се кове. Каонџава. Нуди сада ве. Игли соли сигарети. Ძალიან ნაზიხა. Про монументори უნდა იყო, გაიგე? Ბიჭო, არ არის ეს საქმე შენთვის, ატო ვერ გაიგე, კაცო შენ, რა? 3, 4, ბავშვი. გამარჯობა. ვინ ახარ? იცი სად მოხვედი? ქართულ ნაციონალურ ანსამბლში. მე მოიხსენი ეგ საყურე. ბიჭო, არასწორად აკეთე. მოხსე ცუდად ესემი და იტკენ და ვეღარ იწება. ეს ახალი ბიჭი ძალიან სტრანგულია. ეს შენ და მარი ერთად ხარ თუ მეგობარი? ხოლა რაღაც ეგეთ. მე ვხედა შენს თვალებს, რომლებსაც მე ვიშუშულებ, წაიღვა შორცასა. მერე შენ მათ მამის ის პიდარასტი გარბიცო. შენ მოგიტანო, მოდი ახ შეთესა. ქართული ცეკვა ვაშკაცობაზეა დაფუძნებული. სისუსტის ადგილი არაა.